თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Усмине ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი ქეთევან კიკნაძე, მარიკა ლორთქიფანიძეს გულზე დავიმარხავ. დიდუბის პანთეონზე ისევ ხმაურია. საზოგადოების ერთი ნაწილი კვლავ კატეგორიულად ითხოვს დახურული პანთეონის გაფართოებას. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. ძველ საბერძნეთსა და რომში პანთეონებს ღმერთების სადიდებლად აშენებდნენ. ხოლო შუა საუკუნეებიდან მოყოლებული ეს სახელი უკვე გამოჩენილ ადამიანთა სასაფლაოებს უწოდეს ლონდონში, პარიზში და სხვა ქალაქებში. დღესდღეობით მსოფლიოში 15 პანთეონი არსებობს. 15 პანთეონიდან 3 მხოლოდ თბილისშია. თუმცა 160 წლის განმავლობაში გაკეთებული სამივე სასაფლაო უკვე გაივსო, რის გამოც დედაქალაქის მერიამ მახათას მთაზე ახალი პანთეონის მოწყობა განიზრახა. მიუხედავად ამისა, კულტურის მუშაკთა ნაწილი განაწყენებული დარჩა, რადგან მათთვის ეს ადგილი არ არის მისაღები. პანთეონი გულისხმობს, რომ ნაციას ასეთი კაცი ჰყავს სულ რამდენიმე და არა 1000, არა 5000. მაგალითად, საფრანგეთში მწერლებიდან პანთეონში დაკრძალეს ჰიუგო, დიუმა და ზოლა. იქ არ არის ბალზაკი, სტენდალი, მარსელ პრუსტი. ანუ ძალიან ცოტა უნდა იყოს, მხოლოდ თაწვიდაზეც კი ჩვენ უფრო მეტი გვყავს, ვიდრე ფრანგებს პანთეონში. ჩვენ პანთეონებს ხომ ვინ დათვლის, რამდენი გვაქვს? თითქმის ყველა დიდ ქალაქში ცალკეა. კიდევ ასეთ სასაფლაოები ცხადია ქუთაისშიც. მეორე და მესამე ხარისხის პანთეონი საქართველოს გარდა საერთოდ არსად არ არის. ეს მგონი ქართული გამოგონებაა. თან ძალიან სასაცილო. სტენდალი პატარა სასაფლაოზეა დაკრძალული. ის მთაწმინდაზე დაკრძალულ ბევრ ქართველ მოღვაწეზე ვფიქრობ, რამენაირად მნიშვნელოვანია დანარჩენი მსოფლიოსათვის. ამერიკაში საერთოდ არ აქვს პანთეონი. ეს არნიშნავს იმას, რომ ფოლკნერსა და ჰემინგუეის არ ცემთ პატივს. თავისთავად შეცდომაა, თუ ფიქრობთ, რომ ისინი არ არიან დაფასებულები. ის რომ ახლა ხალხი აპროტესტებს, რომ იქ კი არა, აქ უნდა დამკრძალონო, ეს სასაცილოა და იმსახურებს არა ინტერვიუებს, არამედ კარგ სატირულ ნაწარმოებს. რაც ახლა ხდება საქართველოში, მართლაც ძალიან სასაცილოა, მაგრამ თბილისის მერიას არ ეცინება, იმიტომ რომ შეშინებულია. მას გონია, რომ ქვეყანა სავსეა გენიოსები და აღარ იცის საწაიღოს ისინი. ავდივართ მონმარტზე და პატივს მივაგებთ სტენდალს, რომელიც არ არის პანთეონში დაკრძალული. პანთეონში დაკრძალულია დიუმა, ზოლა და ჰიუგო, მაგრამ ბალზაკი და მოლიერი არა. თუ გინდათ მოლიერის, ბალზაკისა და მარსელ პრუსტის პატივისცემა, პერ ლაშერის სასაფლაოზე უნდა წახვიდეთ. სარტრის სანახავად საერთოდ პატარა სასაფლაოზე მიდიხართ. მოცარტი კი ვენის გარეუბნის საერთო საფლავშია დაკრძალული. ბრეხტი ბერლინის დახურულ სასაფლაოზე განისვენებს, უბრალო გერმანელების გვერდით. ხალხი ყოველთვის მივა იქ, სადაც საჭიროა. მათ შორის არაფერი დააკლდა კონსტანტინე გამსახურდიას დიდებას, იმით რომ არ არის დაკრძალული მთაწმინდაზე. რამხელაც იყო, იმხელა დარჩა. კულტურის მუშაკებს მიაჩნიათ, რომ მახათას მთა შორსაა. ანუ სიკვდილის მერეც ისინი ფიქრობენ მანძილზე. ასე შორს არ წავალთო. მე მგონი ყველა გაგიჟდა. მკვდარი არაპირებს, როცა მოკვდება შორს იაროს ყოველდღე. მაგალითად ვაკიდან მახათაზე. სასაცილო აბარაა ეს აბსურდი. ეგრეთ წოდებული ინტელიგენციის წარმომადგენელი ქეთევან კიკნაძე, რომელიც გვიყვება სად უნდა იყოს მისი საფლავი, ძალიან სასაცილოდ გამოიყურება. ხოლო მათი კოლექტიური პროტესტი, რომ არ წავლენ მახათას მთაზე, ნუ წავლენ ბატონო, ნუ წახვალთ კაცო ნურსად, დაიმარხეთ ჩვეულებრივად ბებიების, დედების, სიდედრების და ნათესავების გვერდით. რა პრობლემაა? ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.